ოხერ გვიანღამით მოსულმა უხმანალექამ ნალექმადა სიტყვა მოყარლისა და დაგუდეხის მუნიციპალიტეტებში შექმნა გარკვეული პრობლემები გზის ავალ ნაწილზე შეფერხებული იყო მოძრაობა ვინაიდან მოგვიჯილი იყო ხეები დაიტბორა საკარმიდამო და სასოფლო სამეურნეო სავარგულები ადგილზე მთელი ღამის განმავლობაში მობილიზებული იყო შესაბამისი მუნიციპალიტეტების სამსახურები ასევე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური დროულად მოხდა გზების გაწმენდა ასევე დაზიანებული იყო რამდენიმე საცხოვრებელი სახურავი ჩამოვიდით რათა ადგილზე ნახოთ შევისწავლოთ ზიანი და შემდგომ გეკვლება შესაბამისი რეაგირება 17 ივნის მუსულმა ძლიერმა წვიმამ და ძლიერმა ქარმამ მნიშვნელოვნად დააზარალა მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე სხვადასხვა სოფლებში საცხოვრებელი სახლები სამარგულები და კომპლექტება ჯგუფები მუდმივმოქმედი კომისიის გავალთ სხვადასხვა მიმართულებით რათა ადგილზე იქნა შესწავლილი უფრო დეტალურად ის ზიანი რაც მოქალაქეებს აქვთ